Σύντσχαλη ανεκδοτή, είσαι τη αχαλιερό ανεκδοτή τσάρκου γερ. Τι καλατζέ, ούμνε παχαρή βασουήλς. Ρα ουπλέπι με τμάτα βυσουπλέπ. Αριτσί βυσί στοματολόγι βαρό. Τα χαρή βασουήλ μα. Μέρε ρωτήσει εγώ στοματολόγι, ζαουχός δε μαγλαί τγαω. Μόγε σαλμεβάτ, Νίκα Αραβιτζι Σόου. Βίτζος σχένιαν αμετανή έκας κατατγόμις αμπαβή. Τα ουπαρε πιέτε ουκίτ χαούς. Ζάλιτ κατά κακένα, Ηρακλήμ του νεβίτ μη διχαρό. Έκαμ νεβίτο. Τα άντρος γάτζρο, τούρμε, βίτζιναμ ρεβολβέρι. Μη ούτεμ, σάβατα κελζε, η πολιτές αμήντα, ούτκαμς. Σουίτοβιτ, σαγουάρελο πιγμινεύω. Τσέμω, μοτσί χουίνε, ζεμπρεύω. Σουίτοβιτ, άτσου κουέ μάμις γαύκιν, βέλω κουίλις, νέρουις, μκουλέλω, έκα. Τα πάχ! Κοίτα, κάργη μέρα, σαουτσκουία, η αραχή τη είναι σαν σπορτουλίτ που είναι. Άμα, μέρα, οχέρια. Ούτα, οχέρια, μέρα, ούαρε. Τα πολλό, πολλό, ράτου είναι τα ίδια. Βίτομ, τα ίδια που έκανα. Τι καράτζε, μόξνε, τι καράτζε, μόξνε. Μάσε, κουκαράτσα, βαψε, μόκλε. Τζάντα τσουί. Τζάντα τσουί, μόμοβαλ, μινίστρα, Λέβαν Ράτιανζε, Αρχιλ Τάλακουατζεσέ, Δαβίτ Σέργενκο, ζε, μη δίσα ουμπρεμπι. Τσέμι, αζρι Σέργενκο, ατζοβεύ. Χωχέτα, γκλίζια, ο σχολά περσχάρι, βασουλή, ράτ με ώρε, μοβίτα. Τα μέσα με τρόπο, αμέρε να χετκουέν. Τι τον τι καρατζέ, Τάλακουατζή, κανδιδατούρα, τσάπιαρα. Μπάτον Αρχιλ, κάργη σα μεδίτσινο, background, κομπετεντούρι, μινίστρι, κρεβό. Μαρτάλια. Με αγιώς λέξεις, βέρου και τκουλο, μη ζε την κακρούλη χέλια. Σουπτά εκεί. Μη μακρέβουλη, αυτή η αξιπαρμαντζέ, ότι μη κοιτχάς. Με βέρου και τκουλο. Τα ήρχα οπωσιτσιούρι, τσόρεμι, Γαρίβασουλής, Σεσάτζουλο, Μοχσναζέτς, Μαγκραμ, Ηράκλη, Κομπαχίζεμ, Ταγουαμψουίδα. Μπάτον Ηράκλη, κίντευ διτχάν σύγχνεμα πρέμιερ, μινίστρι, τρέβει γίναζεο. Ζουρναλιστέ μα κοίτχε, μέρε εξ Σακάρτολο, άντγεμα, ο. Τα κομπαχίζεμ, Σακάρτολο, του αρτ, άντγεμα, τρέβει χο, κάσκετε μία γκουλζέο. Αϊ, πρέμιερ, μινίστρι. Πρέμιερ μινίστρε και αγμόσαυλετ πατριωρομής με έκουσε σάμιτς τα έσρο σαν τα τσούκουε είσαι συναούρουλα τσέχουτα Σαρλ Μισελίνο χάρη Βασούλης του Ιησού κοιτχαύς μη χτεπά τρικίε αν ουραβά χαρσέ τρικιανό Πρέζιδεντη Σουρά Μισελί σύτκουιτ γαμόβιτα Τζο Βάιντενης μερ οργανιζεβούλ δημοκρατής σάμιτσε Ρομέλιτς online ρεζίμψη γαϊμάρτα. Βάιντενς ούτκουαμς Танашем цистуис. Скип интрос, хели да ачире, да асистент ва. Ара ег реклама, сакартолос президентио. Калбатонма Саломем резиденцијаши саахалцуна назуис хисацко вазе политикури партије би мицуја да шеригеба сада. Национале би цхадија арми видне. Ара да мишам кише му утвала цихидан мидито. Назуис хисацко ваши тхуен ми ехмаре да цвели тахалиц лис мере дашлаши ме ми ехмаре. Ոտտա էրդ դեկեմբեր Սաակաշվելիս դավադեպիս դղես նացիոնալուրի մոզրավովա գեգմավս մաշտաբուր ակցիաս թավիսուպլեպա միշաս։ Իկյա գվերձ է գայիմարդեպա պատար ակցիատ Ստալինիս դավադեպիս դղիատա արգամովա։ Իսերո, օպոզիցիաս թավիդան ռեստորանշի ունդոդա լիդերիսի ու բիլիս աղնիշնա, մագրամ մի ուղպներոմ արձիս է ծոտամ խարդամչերի խավտա, բանալուրատ իսև կասարտով ծենչի կատացխույտես։ Պարլամենտիսին Ռուստավելի խո, Սակարտոլոս ուախլեսի իստորիս կասարտովի ծենտրի ամ խիարուլի ռոբոկով էպիտա, մաշա դա դատույս տխույերի։ Դումցան թլատ իմդենի մոմխրեց նումի խալ թախլա միշած դավադեպիս դղեզերով, տորձ է սանտլեպիս չասակրովա թավրովան մայնձամայից խլիշավլի գամոյի կերով։ Սակարտոլոս մե ոտխե պրեզիդենտի գիյորգի Մարգվելաշվիլի գամովի դա իստորի ուլի ինիցիատիվիտ մեսամե պրեզիդենտի Սաակաշվիլի որ պրեզիդենցրոմ շեվախոյդրոթո։ Թավրովաս գավուխարդա։ Ես ռակարգատ մոյի պիկրեո դա Մարգվելաշվիլմա արա մե ծոցխալ որ պրեզիդենտա շեղոդրաս գուլույս խովդիո։ Իսև ծոցխալի։ Մարգվելաշվիլմա շեղոդրիս ադգիլատ ավլաբրիս ռեզիդենցիա իսուրվամ։ Սաակաշվիլմա գորիս հոսպիտալշի շեղի գրիպոտոդա։ Սալոմեմ, արձ էրտի դա արձ մե օրե։ Սատ մե նեիտրալուր տերիտորիազեո։ Մի շամ գիտխա, նեիտրալուրի տերիտորիա, ռաստիշին ավսոդա։ Սալոմեմ, շենի գակե թե բուլի ռոմար արիսու։ Կի բատոնո, ռա պրոբլեմա, շեղտիտ, բատումշի,
არა ბათუმი მიშას გაკეთებულია. იყოს მესტია შეადით. Არა არც მესტია. სიგნაღი, აა სიგნაღი არ გა. ცხეთა ძველ დედაქალაქი. Არა არც ცხეთა. რა ვქნა მიშა არ გამოდის. ეს პრეზიდენტის შეხვედრა რა კი. დააბრალე შენ თავს. შენი ბრალია. კულტურის მინისტრმა თია წულუკიანმა ბაგრატის ტაძარში წყლის ჩამოსვლის თაობაზე კომენტარი გააკეთა. სააკაშვილმა ტაძრის სახურავი ხელოვნურად დააძველებინა და ამიტომ ახლა წყალთან ერთად ქიმიური ნივთიერებები ჩამოდის. რაც ვიზამთ ქალბატონო თია. ამ უძველეს მართმადიდებელ ქვეყანას თავრობა და ცხოვრება აქვს დღეს ისეთი რომ ქიმია თუ წამო, აბა მირონი ფიზიკურად ვერ წამო. ოპოზიციურმა ჟურნალისტმა კითხა წულუკიანს, გელათში რომ ჩამოდის წყალი იმაზე, რატო არაფერს ამბობთო და თიამ გელათში გენაცვალე 20-ზე მეტი ბაგრატიონია დაგრძალული და რემონტის ფულიც ბაგრატიონებმა აკრიბონ. ეგენი არიან ჭირისუფლები, თორე წულუკიანი არც ერთი არ მარხია გელათში. ბაგრატის და გელათის პრობლემები დამძიმებულმა ქუთაისის მერმა ვერაფერი რომ ვერ მოახერხა, ადგა და ხელფასი გაიორმა. ხელფასი უნდა იყოს დამსახურების მიხედვითო. Ну гамбоб майнц დამსახურების მიხედვითო თუ არა? დაგითulis ვეგაცა ინტრიგარი მაგ დამსახურებებს და იარე მერე თვეში 11 ლარად. აი, ბოცა უძახე შე და 2700 ლარი რომ მქონდა ხელფასი, კი გახადა 5500. ანუ ხოიცით 20-იანი ბოცა 22 ჩადი შიგნით. 100 აკაც 2700 ლარიანი მერია, მაგრამ 5500 ლარი ზეთევა. ალალი იყოს მაო. აბა ისეთი პატარა ხელფასი ქონდა რომ უჭირდა კაც. შემოდგომაზე ვნახე, ბოცა ბუშტია ხურა თავზე დამეცვა გული. ეკუთვნის. გორის მერმა, ლეგენდარულმა ვლადიმერ ხინჩეგაშვილმა წარჩინებულ მოსწავლეებს წიგნები დათა თუთაშხია და სამოსელი პირველი შეუსყიდა და საჩუქრად გადასცა. წარჩინებულმა მოსწავლემ უთხრა: სამოსელი პირველი წაკითხული მაქვს, ვიძია, რამე სამოსელი ნაგზოვი მოგეტანა, ვიღინებით ბავშვები. ბატონმა მერმა ბიჭებს დათა თუთაშხია ურჩია, სროლებზეო და გოგონები მაინც პრანჭიები ხარ და სამოსელი უფრო დაგაინტერესებთ. ჟურნალისტის კითხვაზე რატომ მაინც და მაინც დათა თუთაშხია, ბატონმა მერმა უპასუხა: იმიტომ რომ ბავშვებმა უნდა წაიკითხონ და თვითონ გამოიტანონ დასკვნა დათა თუ თაშხიაო. თქვენ თვითონ წაკითხული გაქვთო, რატომღაც იეჭვა ინტრიგანმა ჟურნალისტმა და ხინჩეგაშვილმა, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი გმირია დათაო. ღარიბებს ეხმარებაო, უსამართლობას ებრძვისო, მაგრამ სულ ყველას რატო აკაცრავს ტანზე ზვასოს, ეს ვერ გავიგო. ერთი უნდა გადავახვიო თავიდან ნახო. აი ასე დღეში ვართ პრეზიდენტიან, მინისტრიან, მერიან, ხალხიანად და მე მგონი დადგა დრო ივანიშვილს ვკითხოთ, ბატონო ბიძინა, ქვეყნის დაქცევის დრო ამოგეწურა თქვენ და ამატებთ თუ რა შევით? გელოდებიან მარტო ხო არ ხარ თქვენ სხვებსაც ხო უნდა ამ ქვეყნის დაქცევა? Ну რა ეგოიზმია, როგორ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება? ჩვენ შოუს კი მუსიკალურად ამორმებს ჯგუფი ფრენდსაიდი დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით. როგორც უკვე ვიცით, დაკავებული თანამდებობიდან გაათავისუფლეს ცნობილი სტომატოლოგი და შეთავაზების ჯანდაცვის მინისტრი ეკატერინე ტიკარაძე. მაგრამ ის სიმწრის ღიმილი ცდილობს დაგვარწმუნოს თითქოს თავისი ნებით გადადგა. მას ასე ვნახოთ საუნდტრეკი ფილმისა სიმწრის კრიჭინა. საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარის ამხანაგ ირაკლი ღარიბაშვილის ბრძანებულებით
თანამდებობიდან გაათავისუფლეს ჯან ფთელობის დაცვის მინისტრი, კოციალისტური შრომის გმირი ეკატერინე საჩხერის ასული დიგარაძე. ეს ხომ კრიტინა? ჩვენი კრიტინა. ბრძანებულებაში შეცდომა არ შეიძლება იყოს. დიგარაძე ეკატერინე საჩხერის ასული. ყოჩახ კრიტინა. ასე პატარა და უკვე კოციალისტური შრომის გმირი. Gulze dard matsa mishva Tore man premieris Mokhsnili ar gaishva Cheme kabineti dan Umotskalut gamagdes Bizos khvashi nam khopi Khalkhis khvashi chamagdes Zavoldeli deli deli dela Zavoldeli deli deli dela Zavoldeli deli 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 dela Samargabi deli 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 dela Tanti stoba mon bezrda Ministroba vitsame Kbilis purgva gadavde Tvinis purgva visavle Bogma sarvi shevarchen Miznebi maks kriala Male masrialdeba Vitsmemo masriala Mas mir mari grego mit mela, aber deli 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 dela. Aber deli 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 dela, aber deli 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 dela, aber deli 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 dela. Irakli. Es თქვენ მომხსენით ეკა? Მე არ ვიცი ვინ მომხსენი, ეკა, თეა, ვახტანგი, ნათია. Араушავს. Თქვენც მომხსენი. Მეც? Rodis, dres? Ara. Khval? Ara. Mash, Rodis, Kritina. Zek. Zek, get Rodis. Kritina! Kritina! რადგან მთავრობა ხალხს მხოლოდ გაჭირვებას თავაზობს, ხალხი იძულებულია იუმორით უპასუხოს. ამიტომ ჩვენ შაირი არ გვინდოდა, თქვენ აკვტეხეთ ძალადაო. უფრო ვრცლად ვნახოთ სახალხო რუბრიკა პოლიტიკური შაირები. არაბა! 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 შენმა იუმორმა ყველას გადააჭარაბა. Sicilis ჯეგბეღურა ხარ ზღვის მეკობრე კარაბა ველი ველი წევიდა წევიდა 2020 მიდის 1900 მევიდა 2020 მიდის 1900 მევიდა ბიზინა ბიზინა გრანდია გრანდია მატიანეს მამო აზრო დატიანე დატია მატიანეს მამო აზრო დატიანე დატია ბიზინა ბიზინა რკინის და ქვის კაცო აკი ციცი იკი ციცი კიც მაცურო კიც მაცო სკოლის წიგნში მოკალათდი უცებ გახდი ღვთის კაცო შეურცხვა შეურცხვა გულვაში გულვაში იკარაძე აიღო და შეინახა უჯრაში იკარაძე აიღო და შეინახა უჯრაში კალათე დიდია ხობავლი ხიდია ხიძინა საახალწლო დაძვის ხესთან მიდიან რადგან მათი ხელფასები მისტოტებზე კიდია იუჯე ლოკავე სამართო ლოკავე ბიზა უშობენ და კოსტუმიზას როკავენ დანგრევაზე დაშუკრავენ შენებაზეს როკავენ ნიშა ნიშა გორში გორში არ გინდო დაკიებური ახლა ხვლიბებორში არ გინდო დაკიებური ახლა ხვლიბებორში სამიტი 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 სალომე ჩუსტები წავა თუდე ერთხვა ამინდი სალომე ჩუსტები წავა თუდე ერთხვა ამინდი Salome! Salome! Salome!
ბატონო ახ საიდან მოგვაგენით პირველო ქალბატონო გომბორას ვაზირნებდი მე ვარ მისი პატრონო გილოცავთ გილოცავთ მშვიერს და შუშველას ოცნებამ თუ დაგაქციათ ყველას გმერთი გიშველას ჩვენ ხავს კიდო აკიაკლდა მშიერსა და შიშველას ახალი წლის მოახლოებასთან ერთად აქტუალური ხდება პროდუქტების მომარაგების საკითხი, რადგან რეალურ ცხოვრებაში ეს ამბავი ძალიან ძვირი სიამოვნება გახდა, გადავწყვიტეთ შემოგთავაზოთ ანიმაციური ვერსია. იქნებ მულტფილმში მაინც იყოს უკეთესი მდგომარეობა. ვნახოთ მორიგის სერია ანიმაციური ფილმისა „კურის ძირში“, სახელწოდებით „საახალწლო ბაზრობა“. რაგვაქ საუზმე კუპატა? რაგვაქ და ბუსკვერცხები ჩიტოვიჩ? უმლეტად შეგიწვა თუ რაზოკებად? რავასულ ჯიხანაო ვიჯოშე რა მერე შოუში მაინც ამირყავარდა ერთი რისი გამკეთებელი ხარ შოუში რო წამჭამე თავი თქვენ გაბუნიას აღარჯობი ვარ ვიჯე შენ მიჯო ოთხვე ხა მეგობრების უბრალოდ ნახავთ მაგრამ მოწყობე მიზეა ეე დედა რაღავქნა რატომ ხავს სახში ზომბუცმენი წამოდი ერთი ბაზარში გავიაროთ სავსე იქნება დახლები საახალწლო პროდუქტით აუ რა მიყვარს ბაზარში წოციალი ვისა ნახავ რას არ გეიგონებ აბა ცხელია პერაშკი ჩიბურეკი ქუთაისი გავდივართ თევზი ახალი თევზი პოეტებს სალამი მებრძოლებს სალამი შამპურებს სალამი მეზობლებს სალამი ბოდიში ბაზარში გავდივართ რატო კულდგენი მშობიარობს უი შენ რატო გიმშობიარა შენმა დედამ ჩაიგდე ხმა კარგი იუმორი აქვს შენ კუპატას ვერ წაიყვენ შოუში ეგის მე ვარ წინანო კაცო შენ ჩიჩილაკი ხო გვინდა კუპატა უეჭვე აუ რა მიყვარს ოტარ შეხმება ჩიჩილაკი ზურგის მომხანა დიდი არჩიე დიდი ეი ხო მოგეთყვე ერთით ნული აუ არდეი ხჯო სიცილით 1-0 რატო რაც აქამდე მომატყვემ საჯმა არ ჩაგითვალა თუ რა აუ არ მოკდა სიცილით ჩიტოვიჩ მოდი არ გინდა წერეთ ჩიჩილაკი ა გამარჯობათ შემო რონიკო ნიკანორ ხო ცხადია როგორც რომ შენი მუდმივი კლიენტი ვარ დღეს მინდა ვიყიდო ერთი საშუალო ზომის კბილი კვატი. კი ბატონო, საშუალო ზომის კბილი კვახი. 4 წალი, გახური, ურჩხული. კარგ ურჩხულებს აგირჩი. ხო ნაგაზია შგნით. კი ნიგოზია ქალბატონო სალომე, აბა გახური ურჩხული ნიგვზის გარეშე? მადლობა შემორონიკო, მამაშენი მომიკითხე ემზარი. უთხარი სულეიმანმა მოგიკითხა თქო თუ სალომემ თქო გამარჯობათ შაშვოვიჩ როგორ ხარ კუჭმაჭა უი ხო კუჭმაჭაზე გამახსენდა კუპატის საქმაზე დამავიწყდა წამოდი ღომღომა მე გომბორა მქვია აუ თუ ჩევესიზი ათონელის რეზიდენციაში მერე ნახე შენ ჩიტოვიჩ ნიკას გაუმარჯოს ეს ქათმები რა ღირს არ ვიცი ჩიტოვიჩ გუბაზასია და გასულია კი მაგრამ ეს სალბეხა ქათმები ქეჩის ბატალიონის ნარჩენებია თუ რა ჭირთ გუბაზას პერედაჩიში აქვს მიშასთან და ყველა ქათმიდან თითო ბარკალი წაუღო აპა მოგწანდით საუკეთესო გოჭები გოჭებიო წამოდი სანდაური გოჭებია ახუნი
სადაური იქნება არეთყობა რომ სამტრედიულია? ნახეთ რა ფეხებს ედგას, როგორი აღნაგობა სილამაზე. რას ლაპარაკობ კაცო შენ? გოჭია თუ მის სამტრედია? რა საფას? 250 ლარი. 250 მართლა რა ამბავია? ნუ შენ ჩიტოვიჩ 200-ად მოგცემ. 200 კიდე ხო? იყოს ჯერ არ მინდა. საათის ელემენტები მაქვს საყიდელი და თუ მომრჩა ფული ბარემ გოჭსაც გავაყოლებ. ესე იგი, ჩეკის ფული უნდა გადამიხადო აუცილებლად. დიდზე დიდის ბრძენები. ჯერ არაფერი გამიყიდია, მერე გამოიარე. ახლები უნდა გადამიხადო ჩეკის ფული. დიდზე დიდი ვერდაგ ველოდებები. თუ ვერაფერი გავყიდე, საიდან მოგცე კაცოა? ახლები უნდა მივიტანე ჩეკის ფული, თორემ გადაირევა დიდზე დიდი დიდზე დიდეთ გადაირევა. ხოდა ადექი და მიუტანე. საიდან მიუტანო, არაფერი გაგიყიდია. ვერე შერში ვარ კაცო. რე ღირს? რა? ყველაფერი რაც გიდევს. რა ვიცი, 1000 ლარი რა. ახე შენ 1000 ლარი. მომეცი ახლა ჩეკის ფული დიდზე დიდი უნდა გავეხარო. ხო მართლა, ეს ხორცი გამიჩეხე დიდზე დიდი სვიტინს ბეტონები უბრძენდება და დიკეული აიჩიმე. კუნთა მოდი რა ეს ხორცი გაჩეხე. მაგრად დაარტყი კუნთა მსხვილი ძვალია. კარგია. არ გინდა მეტი. აბა შეიძლება თაფლი, ვაფლი, მურაბა, ყულაბა, სუნელი, კუნელი, კაკალი, ბაკალი, მამალი, წამალი, ქილა, ფილა, თათარა, მათარა, ობიზარი, ობისარი. ბოლოვინ არის? აა, თქვენ ხართ ბოლო? არა, მე პირველი ვარ. ბოლო თქვენ ხართ ახალგაზრდა. რას კადრულობთ ამ ხნის კაცი ხართ? მე ვარ პირველი. უფროსი და უმცროსი არის თითქმაწვილო. ეს რათაობა მოდის, ა? ამათ იმედზია ყურისძირის მომავალი? ოჰ დედა, ოი მე, ეს რა იყო კაცო? კი რაღა გული გამისტა. რაღაცინა სპატვინო, ამით ერთობი? რა დღეში ხართ, ვაშაძეები? გვარის დაღლოცვა გაქვს თუ რა ხდება? ნუ გადადგეთ ცელი ბაზარი. წამოჩიდები, წამო, 1000 ლარი გვაქვს საყიდელი. უჰ, დამღლელია კაცო მომაზრება. რა გვაქვს უბა და ვახშმად? რა გვაქვს და ბუსკვერცხები, ჩიტოვიჩ. ომლეტად გესეუნება თუ გლაზოკება? ბატონებო და ბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დროა. გთხოვთ მივესალმოთ, ჩვენი სტუმარია პარტია ლელოს ერთ-ერთი ლიდერი, თბილისის საკრებულოს წევრი საბა ბუაძე. კიდე ერთხელ მოგესალმები საბა და გესალმებით. და რა თქმა უნდა, დიდი მადლობა რომ მოიცალე და მოხვედი. თუმცა აქ ერთი ისეთ კითხვა მაქვს, სახში იციან აქ რომ ხარ? გარეთ მშობლები გარეთ მეუბნები. ასე რომ არ ინერვიულოთ საბა დღეს ჩემთან. და ჩემი ცოლი მე მაგაზე ჩემმა ცოლმა მომწერა. სახში მეც არ ვიცი ხოლმე ოსათხარო კაფეს გადაეციო. ხო, ნუ რა თქმა უნდა ეს ფრაზა ძალიან აგურდა და აი ერთი კითხვა მინდა აქედან გამომდინარე დაგისვა ადამიანის ნაკლოვანებაზე ყურადღების გამახვილება სწორი გონია? არა, რატო გეკითხები ახლა? მერს რო უთხარი რომ კორუმპირებული ხარო? ო, უძდელობა. ხო, იქნება ეს მისი შინაგანი ნაკლია და თანდაყოლილი დაბადებიდან აქ და რატო ამახვილებ ყურადღება? ვერაფერ ვერ დავაჯერე სხვათაშორის რომ ესე იგი მის პიროვნული მას არ ვესხმოდი თავს ხისებებს. ხო, გასაგებია ხო? არა, მე რა სერჩი მე არ მესმის აგერი იპოდრომზე პარკი ხო გააკეთა? ნუ რა გინდა ტრაქტორი აყენია და სილაყრია და ჩემბავშობაში ახლა სილი და ტრაქტორი დავაშობდი მე და ხო დიდებისთვისაც იქნება ცოტა ხანში რა. ხო, ასე ხო არ არის ამ
ესე იგი თბილისის აგრებულოს წევრი ხარ. კი ბატონო. მე რა მინდა რომ გითხრათ, ნაძვის ხებში და განათებებში რო ხარჯავთ მილიონებს, ხალხს მიხედეთ ცოტა ხო შეიძლება. ნუ აღლა ვიცი რომ ეს სიტყვები შენ არ გეკუნდის, მაგრამ ვისაც ეკუნდის ის ბრაზდება და რა გავაკეთე. მიხედეს თვითონაც ხალხს. სვათაშორის ხალხი არა თვითონ ვინც არის დასაქმებული ოცნებაში, სულ რო იძახიან ხალხს მიუხედეთო და ხალხი კარგად არიო, კარგად არიან თვითონ. ხო, ნუ ის სიპები, აიპები. ვინც არიან სიპები, აიპები, კი გამოვიდა ამასობაში 30000 კაციანი ოჯახი. კი ბატონო. ისე ამ საკრებულოზე მინდა გითხრა, ეს წინამოწვევის საკრებულო სად გაქრა, სად დაიკარგა? რატო გეკითხე, ვიცი ან ბიუჯეტის დამტკიცებაში მოგეხმარო რა რა ბათუმის საკრებულოზე ნაკლები რითი არის ძველზე? ამ საკრებულოს როგორი ამბავი მოვიდა, იცი? ადამიან რო გარდაიცვლება და სული ჯერიქით რო არა წასული და რაღაცებს რო აშავებს, აი ესე დაიფათათ მაგათ. სანამ იქით გადავიდნენ მოუსავლეში, ერთი ბოლო ჩაატარეს და ბიუჯეტი იმასქნეს და ამტკიცეს. ხე მთავარია რომ არ მოითხოვონ მაგაში კიდე ზემოდან ჩვენი ხელფასები. მოკმედ ხო, რო რა ბიუჯეტს მუშაობაში ეთვლებათ, რა თქმა უნდა. ესე იგი, მინდა მოკლე პატარა ექსკურსი ჩავატარო შენ სირგულიო რო გიცნობდეს უკეთესად ჩვენი მაყურებელი. უცხოეთში გაქ დამთავრე იურისტი ხარ პროფესიით, როგორც ვიცი. ესე სტრატეგიული პროფესია გიგა გარჩეული. კი. ხო, მეტად რომ ოპოზიციას ახლა ძალიან ერთშია და იურისტობა საჭიროა. საჭიროა, მაგრამ ვერ შველის სამწუხაროდ, ახლა მოვდივარ სასამართლოდან, სადაც. ხო, ნუ აუცილებლად უნდა კითხო ამაზეც, რომ სასამართლო პროცესი ვიცი რომ მიმდინარეობს და ვადევნებ თვალყურს და 11-ში ჩაინიშნა. ესე იგი ჩვენ ველოდებოდით რომ ახალ წლამდე უნდა ყოფილიყო ბოლო პროცესი და გადაწყვეტილება და ეტყობა ამ მოსამართლემ იფიქრა რაღა ეხა ბედობაზე ვაგინებინო თავიო და 11-ში გადაიტანა ბოლო გამოცხადება. გაიაროს დღესასწაულებმა. ახალი წელი, ბედობა, ყველაფერი და მე. ყველაფერი ისეთი დღეა. ხო და ვიცი რომ დიდხანს საკმაოდ მიუხედავად იმისა რომ ახალგაზრდა ხარ, რამდენიმე ხანი ცხოვრობდი უცხოეთშიც. ჯერ ოჯახთან ერთად ცხოვრობდი, მერე ჩამოვედი, მერე სასწავლებლად ვიყავი, სამუშაოდ ვიყავი, მოკლედ რაღაც წლები მომიწია საზღვარგარეთ ყოფნა. იქაურ ქართველებთან თუ ქონია ესეთი აქტიური შეხება? სადმე ქართველი თუ შემხდებოდა, ჯერ პატარა ვიყავი მეც ესე გამოუცდელი და სულ ესე იგი გული ქართველებისკენ მიმდიოდა, სადაც შემხდებოდა ქუჩაში თუ ვიღაცა შემხდებოდა, გამოველაპარაკებოდი, დამეგობრდებოდით და ვცდილობდით სულ ქართველებთან ურთიერთობა რო ქონო და ერთი ამბავი მახსენდება, სულ მოკლედ აღდგომას სულ დავდიოდით ხოლმე ქართულ ეკლესიაში, იმიტომ რომ ну სასულიერო მიზეზების გარდა კიდე რაღაცა ქართული ამბავი იყო, ქართველები ჩამოდიოდნენ ხოლმე სხვა ქვეყნებიდან. ვიკრიბებოდი და პატარა კუნძული იყო რა, პატარა ჩვენი ეს გქონდა ქართული ზეიმი და შეხვედრა და ნუ იქ ყველანაირი ადამიანი ირეოდა, იქ ბევრი იყო ძალიან, ვინც სამუშაოთ იყო წასული. ბევრი იყო ვინც სამუშაოთ არის წასული, სასწავლებლად არის, მოსაპარათ არის. ხო, ყველანაირი ხალხი იყო. ბევრი იყო ვინც იქ ბარდებოდა ალტოლვილად და ბევრი ისტორია არის. ეხა მახსენდება ერთი ქალბატონი იყო, რომელიც ძალიან რო გაიგორო იქ ვიყავით, ანუ სტუდენტები ვიყავით, ჩასული ეგ სტუდენტები, ჩემ დროს ჯერ კიდე ეგზოტიკური ამბავი იყო რა, იმიტომ რომ ვიღაცა ძირითადად ყველა გაჭირვების გამო მიდიოდა ხოლმე და ამ სტუდენტებს გვევლებოდნენ თავზე, ესე იგი რაღაც ეგზოტიკური ცხოველებივით, მოკლედ და სტუდენტებო და ბავშვებო, სტუდენტებო, მოკლედ იყო ერთი ამბავი და გადაყოლა და სულ უნდოდა ჩვენთან ურთიერთობა, რაღაცა ჩვენი გამოკვება, დაპატიჟება, მოკლედ რა, ქართული ამბავის ამბის გაკეთება უნდოდა, ჩვენც ნუ ძალიან ბუნებრივია გვინდოდა ხოლმე და ერთი ქალი იყო, მოკლედ რომელსაც აღდგომას ჩვენ რო დაგვინახა, ესე იგი თავისი ოჯახის წევრები ჰოლანდიელი ქმარი ყავდა, არც გახსენებია საერთოდ, ჩვენ რო დაგვინახავდა ხოლმე, ისინი იკეტებოდა ყველაფერი სამყარო, ქართველები მიდიოდა მოხენა ერთი ამბავი, სულ ცდილობდა ხოლმე რომ თავისთან სახში დავეპატიჟებინეთ და ნუ ხო იცი ხან ვერ ახერხებ, ხან ახერხებ და გეხვეწებით, მოდით ჩემთანო გავაგრძელოთ აქედან, ჩემთან წავიდეთ, ვიქეიფოთ, დავლიოთ, ქმარი ყავდა, სტივს ჩოხა ჩავაცვა თუ გინდა და დავცინოთ.
მაგარი გასართობი. აი ერთმანეთს რო ნახულობდით, всё, სასამყარო ესე იგი ითიშებოდა იქ. ამ შემთხვევაში ქმარიც მეორე პლაზია გადაწეული. მეორე არა, მეგონი მეათესე. ხო. აი, წეგანაც ვახსენეთ ახლა, ბევრი კატეგორიის ადამიანები, ეს ხალბატონი ახლა გათხოვილი იყო იქ, ზოგი სტუდენტი იყო, ზოგი ისეთი, ისეთებიც ხო ხვდებიან ახლა იქ, რომ ნუ დავის აქმეზე რო არიან ჩასული. მაგას ქვია დარბი ხარ. ჩვენ ენაზე ერქვა, მაგას დარბი ხარ, ანუ რო გეკითხებოდნენ, შენ რო გეკითხებოდნენ, რომ დარბი ხარ, შენ უნდა ვთქვა, არა, სწავლობ რა, დარბი ხარ, არის დარბი. ან ყავს, ან მუშაობ, ან სტუდენტი ხარ, ან დარბი ხარ. ანუ სამი კატეგორია. კი, და იყო ხალხი, ვინც დარბოდა, ცუდი ცხოვრებისგან ცხადია, მაგრამ იყო და იქ ყველა იმათანაც მეგობრობა ჰქონდა აქტიური და სულ ბრას მაღაზიასთან თუ შეგხვდებოდა ვინმე, ვინც დარბოდა და შენ რაღაც პარკით გამოხვიდოდი, ხელში მოვიდოდი და განჭრევდა, რატო იყიდე? მე რას ვაკეთე? მე რისთვის ვარ აქო? მე რისთვის ვარ აქო? მე კიდე ჰოლანდიიდან წავედი ამერიკაში, იქ მუშაობდი და ერთი პერიოდი ვცხოვრობდი ბრუკლინში, ისეთ ადგილასაც სუ ქართველები იყვნენ, სუ და მე დილით ადრე გავდიოდი ხოლმე და არ მქონდა ესე შეხება რა, ერთი თვე ვიცხოვრე დაახლოებით მაგ ადგილას. პირველი კვირა დღე იყო, ზაფხული იყო, ფანჯრები გაღებული იყო და მგონია ნიუ-იორკში ვარ, მანჰეტენი რაღაცა, ამერიკა, თავისუფლების ქანდაკება და დილით ფანჯრები გაღებულია და უცბად ხმა მესმის, თემური ქალიძახის, ამოდი გასგდი სიგარეტის წევით. გავედი ქართული მაღაზია, ქართული მუსიკა, ქართული უბანი. ბრუკლინში ქართული თუ არ დაიკარგე, უმაგრესი ადგილი იყო. ქართული რესტორნები იყო, სადაც მიდი შაბათს და კვირას მიდიოდა ხოლმე ცეკვა რაღაც სიმღერა, იქ მოცეკვავეები რო არისო, იქ ანსამბლები, ახლა ჩვენთან ხო იცით, ყველა რესტორანს თავისი ანსამბლი ყავს. იქ რო არისო ხოლმე ანსამბლი, ან ბავშვებს ჩა შეუკერავდნენ კოსტუმებს და შეაგდებდნენ საცეკვა. ნუ ეს კიდე ცალკე თემა ქართველი ემიგრანტების და ყველას მოკითხვა მინდა გადავცე. აქედან ყველა მინდა მოვიკითხო დიდი სიყვარულით და იმედია მალე დაბრუნება მინდა უსურვა პირველ რიგში, იმიტომ რომ კაი ცხოვრებისგან ნაღდათ არავინ არ არის იქ წასული და ყველას გამძლეობა მინდა მოუწე, ნაკლები სარბენი, მეტი ოპტიმიზმი და მალე დაბრუნება. კი ბატონო, ცოტა ხანში იმედია რომ ჩვენი ქვეყანა ძალაგდება, ისე რომ ყველა ჩვენთან ჩამოვლენ და თავარია გა ამ ქვეყანაში ცხოვრება შეიცვლება მაშინ, როცა ხალხი დაიწყებს დაბრუნებას და სარბენად ჩვენთან ჩამოვლენ სხვა ქვეყნები და კი ბატონო. კარგი, მოდი თანამედროვეობაში დაუბრუნდეთ, ეს კიდე სხვა ფენომენია და ამაზე შეგვიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკოთ, მაგრამ გვაქვს სასაუბრო კიდე და აი კიდევ ერთი ისეთი აქტუალური თემა, როგორ აფასებ მაგალითად აი სამი პრეზიდენტის შეხვედრის თემას და იდეას ზოგადად რა. ო, აპირებენ თუ ყოველ შემთხვევაში წამოიჭრა ეს საკითხი და სალომეც მომხრია. სამი, უდაოდ კარგი ინიციატივა, შეთანხმება და სიტუაციის დაწყნარება არის. კაი, უბრალოდ მე მაგას ვეძახი, სამი პრეზიდენტის და ერთი თარჯიმნის შეხვედრა, იმიტომ რომ სალომეს ნაღდა დაჭიბება თარჯიმანი. კანო შეც გადახვევით უყურებ ხო სალომეს? მე პირველ ეტაპზე მე მოყოლით ხომ, მოყოლით. ხო. კიდე ერთი თემა, ჯანდაცვის მინისტრი მოხსნეს. მაგაზე მე თქვი მოწმენდილცაზე მეხი გავარდა. არ ველოდი ნამდვილად მოხსნეს. ხო, მაგრამ მინდა გითხრა რომ ჯანდაცვის ხარეს თუ კი აკრიტიკებდი, ეს ნამდვილად შემოგშორდება, რა გექნება სათქმელი თალაკვაძე ზუპირებენ თურმე დანიშნას და რაღაც იყვნენ. აი არჩევნებში ხალხები ჩავაბარეს ცოტა ხო შემდეგ ახალი ვნახო თავარი ახლა ფსიქიატრები არ მოვიდა ესე იგი არჩევნებში იყავი ძალიან აქტიურად ჩართული და ჩვეულებრივი ყოველდღიური შეხება ქონდა ხალხთან მე შესაბამისად შენთან ტელევიზიებს და სულ ეთერში იყავი ანუ და ბევრს დავდიოდი და ბევრს დავდიოდი შემოიარე თითქოს მთელი საქართველო ხო კე საქართველოს წინა საპარლამენტო არჩევნებზე და თაწმინდაზე ვიყავი ორი არჩევნები კანდიდატი და თაწმინდაზე მართლა ძალიან ბევრი ადგილი შემოვიარე
ამ ორი წლის განმავლობაში ყველგან ვიყავი, ყველა ქუჩაზე ვიყავი, ბევრ ადამიანს ველაპარაკე. ჩემი მეგობარი ვინც დადიოდა ჩემთან ერთად, ხუმრობდა რომ ორი წყვილი ფეხსაც მელია შენზე, რომელიც გამეცვითავ ამ პროცესში. თავიდან ხო იცი ახალი რო ხარ, ენა არ იცი რა, სად რა როგორი ლაპარაკო და ჩვენ დავდიოდით და ჩვენ პროგრამაზე ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ეს მარშალის გეგმა, რომელიც გქონდა, მართლა ძალიან კაი პროგრამა იყო, კაი იდეები იყო შიგნით და ყველას ველაპარაკებოდით და გვეგონა რომ აი რაღაც წამოვიდოდა, სანამ მიხვდებოდით როგორ უნდა მიაწოდო ეს ამბავი რა, დავდიოდით ქუთაისში, საინტერესო ამბავი იყო ქუთაისში, ანუ ბევრი რაღაცის გაკეთება გვინდა ქუთაისში, იმიტომ რომ მართლა სტრატეგიული მნიშვნელობის არის, ბევრი შესაძლებლობები არის და ერთ-ერთი ჩვენი იდეა იყო ქუთაისში საფონდო ბირჟის გაკეთება, ლოგისტიკური ჰაბის გაკეთება, ამ აეროპორტზე მიბმა ამ ყველაფრის და ამაზე დავდივართ ველაპარაკებით ამ ხალხს და ერთ-ერთი ჩემი ქუთაისში ყოფნა არის და ლაპარაკობ ამ ბირჟაზე ანთებული ვეუბნები რომ აი ეს საფონდო ბირჟა რო შეიქმნება, ეს სამუშაო ადგილებს მოიტანს და დასაქმება იქნება და ქუთაისი გადაიქცევა ჰონკონგად და სინგაპურად და მიყურებს ეს კაცი რა, ბევრი არიან ხო იცი თან აი ისე გიყურებენ რა, თან იუმორით, თან გისმენენ, თან ახალგაზრდა ხარ და მიყურებს ამაზე ლაპარაკობ ანთებული და ბოს მეუბნება რომ ბიძია ბირჟები ახანე ჩვენ ისე ვიცით ჩამოვალთ თბილისში და გაწავით მაგის გაგება რაც ხერიანი გითხარიო თორე ბირჟა ქუთაისში არავის არ უყვირსო ხო კი ბატონო საინტერესო შეხედულება ესეც ქუთაისზე ლითხოდა ეს ეხა ვიყავი და ნაღდათ ესე იგი იმედი მაქვს რომ საფონდო ბირჟაც ეგეთი წარმატებით დაინერგება იმიტომ რომ სადაც ფეხს არ დაადგან ყველგან ბირჟა არის გამაგრებული ფუსი არის კი აქციებშიც მონაწილეობ ეხა ნუ არჩევნების შემდეგ ესეთი ძალიან ეს რთული პერიოდი დავარქვათ რომ უდგას ქვეყანას სულპერლამენტული აქციებია და შენც ხარ ჩართული ამ აქციებში აქტიურად და ნუ როგორც მახსოვს კი არა ვიცი 100-ია დაგაკავეს ხო? კი. თეორი სუდი მოსტე მივიღე ამ პერიოდში. არა მე რა მინდა რო გითხრა მე გამოსილ პოლიტიკოსებთანაც მაგ შეხვედრა ხოლმე და რა მინდა რო გიჩვენ ფთხილად იყავით რომ მიჩვევაიც მაგალ ხო გუგულავ ახა უგულავ მაგალითად თუ არ დაიჭირე საღი ვერძლებს აკანკალებს უკვე ფეში ერთი ორი თუ არა ხო დაჭერა მანდიცი როგორ არის უფრო არის მიჩვევა დამჭერმა იცის იმიტომ რომ თუ აი გემო თუ გაიგო შენზე ამ იმის და ხელის ამოტრიალების და იმის მერე იცის ხოლმე ლიწინით ხო არ ინერვიულე ისე დაჭერო და გიჭირეს არა არ მინერვიულია ხო არავის არ უნერვიულია დედათ მინდა გიწევ ხო პირველი ორი დაკავება არის შეიძლება ცოტა თუ მერე მიდისხარ ოცხალივით არ არის პრობლემა ისე როგორი იყო ჩემ მეგობარი მეკითხოდა მე ვთქარი ვერ მოვასწარი თქვა გვარსკვავების გაკეთება ба ვერ მოასწარეთ ხო просто ცოტა ხანი მომიწია ხო ანუ დატოების გაკეთებაც ვერ მოასწარე ისე ზოგადად მე მინდა გითხრა რომ არ ქონია მაინც და მაინც დაჭერა ჟიღბალი იმიტომ რომ ყოველი მიასე დაჭერილზე იყო საქვია საჩუქარ და შენ როგორც წე არ შეხვდა ხო არაფერი ანუ კრავი ცეგლასათი კონტეინერი ხო ეს საკამას ხო თუ სამჯერ ან მეჯერ ხარ დაჭერილი უფრო მეტი ის არის რა ქვია ჯერწინარე ამბავი წინარე არა რისთვის დაგაკავეს ის თუ ნუ მიზეზი გითხრა მაგრამ გარეთ ახარდე ესე იგი არაფრისთვის აქტიურად საერთაშორის გაგვამართლეს მაქს სამართლოზე ესე იგი მომზადებული ვარ უკვე უნდა ველოდები რომ ამ 2000 თან რასაკეთებენ რომ ჯარი ანუ ხალხს აჯარიმებენ რა კი პატიმრობას კი აღარ უფარდებენ აჯარიმებენ რომ ხალხი გამწარდეს რა მაქსიმალურად და ველოდები უკვე ესე იგი რომ ეს მოსამართლე გამოვა და იტყვეს ახლა რაღაცა სამ 2000 ლარს დაგვაწერენ და მე რა იქნება ამაზე მაგრამ აბსოლუტურად ესე იგი ჩემი გამზადებული სიტყვა ჩამივარდა იმიტომ რომ მაგ მოსამართლემაც ვერაფერი ვერ თქვა იმიტომ რომ ეს პოლიციელები ვინც იქ იყვნენ რა აბა სად არისო რა ცუდად იქცეოდაო იგინებოდაო და ყველას უკვირს ახლა მე რო დამიჭირეს ერთი ადამიანი ამბობდა ისე გადაირიე საბაბუაძეც დაიჭირესო იმიტომ რომ ჩემი დაჭერა ახლა ძალიან ისაა რა და წარმოუდგენელი რაღაცა იმიტომ რომ არასდროს ეს არაფერს არ ვაშავ რა გაწონასწორებული და ეს მოსამართლე კითხულობს რომ სად არისო აბა თუ იგინებოდაო ცუდად იქცეოდაო პოლიციელს ეკითხება მოიტანეთო ეს კამერაო სამხრე კამერაო
არაო, მეო კამერაო დამივარდაო და გაითიშაო. მეორე საკითხება, სად არისო შენი კამერაო, სად იყო შენს ხო ქონდაო მეწყვილეს, შენს ხო ქონდაო კამერაო? არაო, მეო სახში დამრჩაო ეს კამერაო და ადვოკატი ვინც იყო ჩემ მეგობარი ეძახის, ეხა მე დღეს ძაღმა შემიჭამა. არა, ვაფშე ვერაფერი ვერ მოიტანეს რა აი ძილობისთვისაც. ესე იგი, ძალიან ესეც საინტერესო კითხვა მინდა წეღანას თქვი რომ ჯერ ძალიან ახალგაზრდა ხარ და ძალიან აქტიურად ხარ რომ პოლიტიკაში ჩართული რა და ოჯახის წევრები როგორ შეხვდებიან ამას ზოგადად ან თუ გეუბნებიან არ მოწონთ არ მოწონთ რა ვიცი არა არ მოწონს არავის ხო ჩემ ოჯახში ყოველდღე ყველას ეგონა რომ რაღაცა გადაიფიქრებს და ამას და ამას მიგედებს რა კი კი ბოლოს ნუ ჩემმა ცოლმა განსაკუთრებით ესე იგი მწავეთ მიიღო რა და მეოთხარი სოთქო და ადგა თქო რა ხვალთქო მივდივარ თქო დაიწყო თქო და აწი უკვე გადავეშვი თქო ამ ამბავში თქო ბოლომდე თქო და ნუ არ მოწონდა რა და მე თქვი სიურპრიზი ხო არა თქო კაცო ხო არ მომიტყუები ხარ თქო და მიყურებს მიყურებს და მოგიტყუებინე მატყუებინე მათუ არ მომატყუებე მშობლებს არა არც მშობლებს არ მოწონთ და და ნუ განიცდიან და ნუ არ მოწონთ რა ნუ შეგუებულები არიან პატივცემენ მაგრამ ნუ ნერვიულობენ იმიტომ რომ ამ პროცესს ახლავს ის რა მით უმეტეს ახლა ოპოზიციიდან როცა იწყებ ცოტა სხვანაირი არის კიდე ცხოვრება რა და ნერვიულობა მოდის ყველა გამოსვლაზე ისა რა ქვია ძირითადად კრიტიკა ოღონდ ჩემი მისამართით არის ეს მისამართი არის ჩემი მისამართი მაგალითად და ჩემი ნერვიულობს ხოლმე ამაზე საკმაოდ და განიცდის რომ მე ამ ცუდ რაღაცეებზე მიწევს ლაპარაკი და ვერ გავაგებინე რომ ნუ ოპოზიციაში როცა ხარ ეგრე ხდება და სო აი სო კრიტიკა არის ხოლმე მოკლედ რა სო მესიჯებიც მაქვს და კი არ მოეწონება ვიცი დედა მაპატია მაგრამ უნდა წავიკითხო სო ესე იგი კრიტიკა მოდის ხოლმე ხო მოძებნი და ხშირად გიწევს ხოლმე ნუ ტელევიზიებში კი ტელევიზიაში პირდაპირი ეხერები საკრიტიკოს მეტი რა არის მართლა ეს თავრობა არ გაძლევს იმის კაის თქმის საშუალებას არ გაძლევს რა ვიცი კაის თქმის და გააკეთოთ და ესე იგი კიდე უკეთესიც მაგრამ ნუ არ მაძლევენ ხოლმე საშუალებას და მეც მიწევს რომ გავაკრიტიკო ეხა ესეთი მესიჯი არის თეატრულოკიანმა მორიგი რაღაცა იმას ხნა დააბრეხო იმაზე კი არ ბრაზდება ხოლმე მე მეუნება რა რაღაცა სულოკიანმა ნუ რაღაცა ზიზღი ამოაფრქვია და მე ნუ ცხადია რომ ძალიან წვავეთ უპასუხე და გავაკრიტიკე და წერს დაეჭემი სულოკიანზე ყოჩახ სახელის ნიშანი ბარემ დედაც შეგიგინები ეს არის ამელიას დაჭერისის და მეკრა გამოვედი ხარებაშულზე რაღაც ძალიან ცუდი ვთქვი ალბათ ეს ვა ეხა ვიღდგენ რომ რაღაც ცუდი ვთქვი და მწერს ღმერთო რა დავაშავე ყველაზე უძდელი და ხისტი ჩემი შვილია აჰა წერს აი საშინლად გასუქებული ხარ. აი წვენია. წერს, ხო ვიღაც კიდე ვიღაც გავაკრიტიკე. არავის თავი არავის არ მოუფრთხილდე. შენ თავი უნაკლო გგონია? შეეშვი ამ ვოლსკიზე ვამბობ რაღაცას და შეეშვი ამ ვოლსკის რა დაგიშავა? მე ვიცი რა ვთქვი ესეთი ცეკას ცეკას ინსტრუქტორია თქო. ცეკაში მამაშენიც მუშაობდა. მოკლედ არის სულ ესეთი ამბებია რა. ყველა ყველა შეშიშა. ეს ჩვენი ტრიტრის ჩანაწერები რო გამოქვეყნდა უკვე წინასწარ მწერს რა რამე კი არ თქვი წინასწარ მწერს ბერაზე არაფერი არ თქვა შენი თანატოლია
მოკლედ აი ესეთი მეორე ესეთი ეს არის ბოლოს ის მეთქარი ანუ ყველა ეთერის დროს წერს არა ნუ როცა ახერხებს ხოლმე და უყურებს თითქმის ყველა ეთერის დროს წერს ეთყობა გადართო სადღაც დამინახა და წერს ზრდილობა აკადემიურობა თავაზიანობა ძალიან მაგარი პერსონალური მოკითხვა მინდა გადავწე დედათქვენს და არ ინერვიულოთ კარგი ბიჭია საბა ძალიან ბევრი ვიცინე და ძალიან საინტერესოა ხო კარგი ისევ დავბრუნდეთ ახლა პოლიტიკაში და წეგანაც ვისაუბრეთ ამ სასამართლო პროცესზე მინდა კითხო და ზოგადად საერთოდ პარტიაზე მინდა ვთქვა ლელოზე რა რო ძალიან ერთი ჩემი აზრით ძალიან განსხვავებული პარტია ხართ. ყველასგან, იმიტომ რომ პოლიტიკაში ვინც მიდის ზოგადად იმატებს წონაში და თქვენ იზდებით. კი, მაღლე. სიმაღლეში. მაღლების პარტია ვართ, კი. ვიღაც მეკითხებოდა, ხო იცი, სიას როგორ ამაშვებითო, როგორ წესო ხარ სიმაღლის მიხედვით ხო? ბადრი მამუკა მე. აბა უსუფა რატოაო ზემოთო. ხო, ერთი ასეთი სასიამოვნო კითხვა. როგორი ლიდერები არიან მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე? ლიდერები პირველ რიგში კარგი მეგობრები არიან, ძალიან ჯანსაღი და კაი ხალხია, კარგი იუმორის გზნობა აქვს სხვათა შორის და რაღაცნაირად კარგ გუნდად ჩამოვყალიბდით ესე რა. კი ბატონო და ძალიან მე მინდა გამოვთქვა იმედი რომ სასამართლო რომელიც 11 იანვარს გამართება, იმედია ისეთი სასურველი შედეგით და განაჩენით დასრულდება რომ ბადრი ბატონიც და მამუკა ბატონიც ჩვეულებრივი ცხოვრების რეჟიმით გააგრძელებენ მართალი ოპოზიციაში ცხოვრებას, მაგრამ კი, მეც იმედი მაქვს, რომ ისეთი აბსურდული საქმე არის უბრალოდ, რომ შეუძლებელი არის ყველა კარგად ხედავს რაშიც არის საქმე რეალურად. ახლა ვიღაც ამბობდა იმ დღეს პროკურატურაზე, რომ ესენი მე მგონი მართლა მწვანე კუპიურების თეთრად შეღებას აპირებენ, ამ პროცესის ეწელავენო. იმიტომ რომ მართლა ძალიან აბსურდული საქმე არის და ყველა კარგად ხედავს რაშიც არის ნამდვილეში საქმე რა. არანაირ დანაშაულს ადგილი არ ქონია სახალხო დამცველმაც იგივე თქმა, ყველამ იგივე თქვა. Amnesty International-მა, ადგილობრივმა ორგანიზაციებმა, ამერიკელებმა, ევროპელებმა, გრიგორიჩმა თქვა სხვანაირად. მაგის დავალებას. რა ვიცი, იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება და ამ შემთხვევაში მაინც სიმართლე იზეიმებს ასე რომ ვთქვა რა. სამა ერთი ასეთი პატარა თამაში ვითმაქ რა და თუ შეიძლება რომ ვითამაშო და მიხვდები ახლა ჩვეულებრივად ძალიან მარტივია გეტყვი ფრაზას მაგალითად და ვინ თქვა? თამაშები მიყვარს. ვინ თქვა ეს ფრაზა? შეიძლება იყოს ქართველი პოლიტიკოსი, ქართველი ადამიანი, ანუ უცხოელი ბრძნული ნაზრები შეიძლება პოლიტიკოსის იყოს, შეიძლება. ეგ ხოცით ხო გახსოვთ პარლამენტში რო იყო ეს ერთ-ერთი მოსამართლე იყო მისული და წაუკითხეს ეს რა ქვია თავისივე ფრაზა და ესო ეს ფრაზაა ვინ თქვაო და თომას ჯეფერსონმა. აი ეს ამბავი არ გამოვიდეს ეს. დავიწყოთ. ძალიან კარგი მეხსიერება უნდა გქონდეს, რომ დაიმახსოვრო რომ ყველა ის დაპირება, რომელსაც კვირდებიან. ვინ თქვა ეს? მაგას იტყო და არ ვიცი, მეც და ერთ დავფიქრე. ხო, ნუ ნიცშეს ნათქვამია. კი ბატონო. ზოგადად ნიცშეს ნათქვამია, ოღონ ნიცშემ ეს თქვა გერმანიაში და ჩვენთან არის ხალხური. მი დიდინა ხო თქვა არ ვეთანხმებიო ნიცშესო. ხო. აი თურმე. მაგალითად კიდე ირაკლი ღარიბაშვილი მტრის ჯინაზე დიდხანს იქნება პრემიერი. ეს ამას წულუკიანი ეთყოდა. არა, ეს თქვა სოკრატე. ოღონ ქართული ოცნების სოკრატე. კობახიძე. აჰა. გირაკლი გობაკიძე. ერთგულება და დაუღალავი შრომა ააშენებს სახელმწიფოს. ამაზე ახლა ბევრს არ გაფიქრებ რა. ეს არის ტრისტან ქებრეკელიძის ნათქვამი. შენ მეზობელია, მაგრამ ნიცშეს თუ არ მეაწერე, კი არავის აინტერესებს ეს. ვინ თქვა გენიალური ფაზა? მე პატარა ტრიუკი გავაკეთე. ო, ეგ ტრიუკი თავარმა ტრიუკაჩმა თქვა. ხო, მაგრამ გენიალურობა რა შეეთუ იცი ამაში? ჯერ გააკეთა და მერე გვითხრა.
ეს არის ძალიან საინტერესო ნათქვამი. ბალი, ტოტი, ფოთოლი, თავი, წყალი, ექიმი. თალაკვაძის ლექსიდან იქნება. ეგეც საინტერესო ვერსია, მაგრამ ჩემმა მეზობელმა თქვა, ბავშვის მეგობარმა ხიდან ჩამოვარდა და ნუ ბოლოს ასეთი ბრაზა ეს ვინ თქვა? უნდა წავიდე აქედან მე. უნდა წავიდე აქედან მე. Ну, ахра, албат ძირითადად ყველა წავა იმას დათა თუთაშხი ამბობს ამას იმპრეზაზე, მაგრამ არა. ეს ნახევარ საქართველოს აკნა თქვა. კი. დღესაც მოვისმინე ეგ სვათაშების. სამწუხაროდ. კი და ყველას ძალიან ცუდი ფაქტი ის არის, კიდე ახლა მეც მიწევს ხოლმე ხანდახან ამ პანდემიის გამო ისე ხშირად ვეღარ დავდივარ, მაგრამ მიგრანტებს როცა ხვდები, პირველი კითხვა არის, რომ ვა, ნუ გაუხარდება ხა და დაგინახა იმ სიტყვაზე ამერიკაშია თუ არა. ხო და აქეთ ჩამოხვედი ხო, ნუ ერთი კვირით ვარ ჩამო და რო უკვეს, მიდით ხა? ხო, ხო, ცოტა ვერა ხარ, მაგრამ რა ვიცი, წეგადელს გამეურდები და იმედი მინდა დავიტოვო, რომ ყველაფერი კარგად იქნება ჩვენ ქვეყანაში რა. აუცილებლად. მოკლედ, სავა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო, რომ ასეთ საინტერესო სტუმრობა გამოგვიდა. ხიარულიც და კარგია, რომ საზოგადოება მარტო ისეთ სერიოზულს და მარტო პოლიტიკური ინიციატივებით თუ ასე კარგი ყურებს. გაბრაზებული ვარ ხოლმე ბევრი ძახის, რომ მე კი არ მიფიქრია არასდროს ეგ შენ თავზე, ესე იგი ეგეც იმაში არ ეფიქრებდა. ეს ბუაძე ნამდვილი ბუაა, თავის გვარს ამართლებსო და მეც ვიგემი ხოლმე ხანდახან. ნუ არ ვიცი ახლა, მე ძალიან მაინტერესებს ერთი თუ შეგიძლია რომ მომწერო დედა რას გეტყვის სტუმრობაზე, ეს რომ საინტერესო იქნება. სამისი მისი აზრი და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგეხადო სტუმრობისთვის და ესე იგი რა მინდა რო გითხრა? თუ მოხვალთ ხელისუფლებაში და პრემიერი რო გახდები, უნდა გაითვალისწინო ძველი პრემიერების გამოცდილება და ყველა ხო, ყველაფერზე ნუ დაიწყებ ახლა იმას, რა ქვია, დიდი მადლობა ბატონ მამუკას. გილოცავთ მამუკაობას. ვერცერთ უნივერსიტეტში ვერ მიიღებთ ისეთ განათლებას როგორც მამუკასთან. ესენი გასათვალისწინებელია რა. მომავალი პრემიერი თუ იქნება. რა ვიცი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, წარმატებები მინდა გისურვო ცხოვრებაშიც, პირადშიც, კარიერაშიც, პოლიტიკურშიც. ისეთ ჩვენი სტუმარი გახდა ცაბა ბუაძე ბატონო.